და გავაგზავნო ჩვენ ეს საღამო ბელი გალიევი ერგიზეთიდან შოთა აკუა აკუაშვილის წინააღმდეგ 23 წლის ერგიზელი სპორტსმენი 35 წლის ქართველ ზვიგენს აკუას დაუპირისპირდება 70 კილოგრამ წონ კატეგორიას მიეკუთვნება ეს ბრძოლა ნაკლები ინფორმაცია ამაზე ეფექტური რთული სათმელია მაგრამ ჩვენ მაინც პესესის იმედი ნაკლები ინფორმაცია მაქვს ბელე ალიევის შესახებ მაგრამ რაც შეეხება სანახაობრიობაზე თამამაჩემილია ვთქვა რომ შოთა აკულაშვილი შემოგთავაზებს სუსტად იმ სანახაობრიობას და იმ სილამაზეს რაც მის ეფექტს ახალ შეეფერება კი ნამდვილად სუსტად იმ ხელოვნებას გვიჩვენებს რაც არის ეს სპორტი რეალურად. შოთა აკულაშვილი ძალიან გამოსილი მებრძოლია, ერთ-ერთ სამყვან ორგანიზაციებში იბრძოდა მთელი კარიერის განმავლობაში და უძლიერეს მებრძოლები ყავს დამარცხებული. დღეს შეიძლება ითქვას, რომ ხანგრძლივი პაუზის შემდეგ შოთა აკულაშვილი სპორტს უბრუნდება და ყველამ უნდა უგულშემატკივროთ შოთას ის წარმატებული ქართველი მებრძოლია რომელსაც არაერთხელ არაერთგზის ასახელა საქართველოს და აფრიალა უმაღლეს პედესტალებზე საქართველოს დროშა შოთას არსენალში არის როგორც დგომში ბრძოლა ხელებით ფეხებით დგომში ჭიდაობა პარტიაში ჭიდაობა მკვლეული ილეთები ამიტომ დაწუნებული ვარ რომ მრავალფეროვნება შემოგთავაზებს და დიდი იმედი მაქვს მისი მოწინააღმდეგე კარგად დაუდგება მას რომ ჩვენ ლამაზი კარგი თანასწორი ბრძოლა ვიხილოთ. ახლა კი ველოდებით შოთა აკულაშვილი რომელიც უკვე რინგზეა და ელოდება ქართველ ზვიგენს შოთა აკუაშვილს რომელიც სულ რამდენიმე წამში გამოჩნდება ფერი მზად არის უკვე ამ ორთაბძოლის დასაწყებად ცოტაც ადის ცოტა ალიაში ჩვენ მზად ვართ ამ სანახაობისთვის ბოლო სინა ორთაბძოლა ხო კი 13 თაპილისპირებიდან მე12-ეს ვიწყებ სულ რამდენიმე წამში ასე რომ ნელ-ნელა აკულაშვილი საქართველო ასასრულს უახლოვდება დღევანდელი ძალიან ემოციური და ძალიან კარგი საღამო. კიდევ ერთხელ უსურვო წარმატება შოთა აკულაშვილს 35 წლის მებრძოლს. მე12 ბრძოლაში 70 კილოგრამ წონ კატეგორია. დაუპირისპირდები. ჩემგან მარჯვენა მხარეს ბელეგ ალიევი, ყირგიზეთი. ასაკი 23 წელი. ზონა 70 კილოგრამი. სიმაღლე 177 სანტიმეტრი. აპლოდისმენტები გავხდეთ მებრძოლე.
და რა შეიძლება ჩემგან მარცხენა მხარეს. შოთა აკულა აკულაშვილი საქართველო ალფა გრინ ჯორჯია. ასა კი 35 წელი, წონა 70 კილოგრამი, სიმაღლე 173 სანტიმეტრი. წარმატებები მებრძოლებს. პირველი რაუნდი. სულ მოთხოვნით ველოდებით ბრძოლის დაწყებას, საკმაოდ ამახელებელია. წავიდა. საინტერესო რა ტაქტიკას აირჩევენ მებრძოლების სტარტზე. ჯებით მიწვდა შოთას. მისი მოწინააღმდეგე შოთამ შეეცადა გამოუვიდა, შეესვა პირველ ჯერზე. არ გამოუვიდა, ფრთხილობს შოთა, მოძრაობს. მოძრაობს და საკმაოდ აქტიურად უტევს მას ბელე კალიევი. შოთა არ ჩქარობს. არ ჩქარავს, მე მგონი დაარტყმა გაატარა და პარტერში გადაწყვიტა მან ბრძოლის გაგრძელება. სიტუაციაშია შოთა და კარგია რომ მოახერხა დროულად წამოდგომა და გამოსვლა ამ ვითარებიდან. ბელეკალიევი აქტიურია ბრძოლის დაწყებიდანვე, მან გადაწყვიტა რინგის ცენტრის აღება. რა ჯერჯერობით გამოსდის კიდეც. ჯერჯერობით გამოსდის კიდეც. აკონტროლებს სიტუაციას, აწუხებს მაქსიმალურად ჩოთას და რამდენიმე მძიმე დარტყმაც მიაყენა. გაუტარა. კი. ალბათ ჩოთას უფრო მეტი გადაადგილება შეჭირდება ფეხებზე. და სწრაფად დისტანციის შემცირება, რა თქმა უნდა, სწრაფი დარტყმის ხარჯზე. უფრო მეტი დარტყმა ალბათ ჩოთას მხრიდან საჭირო. თავში აუტანა ახლა შეთან ფეხი. ხედა თორემი ბელეკალიევი არაძლევს ძიმე დარტყმების მიყენების საშუალებას, კარგად იცავს თავს და რამდენიმე მოძრაობა რაც დაიწყო შოთამ, კარგად ჩაშალა. ხო, ჩაშალა, დაიწყო თავი. ეთქობა რომ ბელეკალიევი საკმაოდ გამოსილი მებრძოლია, კარგი ტექნიკური შესაძლებლობებით, ნახოთ. გრძელი ხელებით ყველაფერი აიცილა ჯერჯერობით, ჩვენივრად გამოიყურება ამ კუთხით ალიევი. შოთამ უფრო აქტიურობა დაიწყო, დარტყმებთან დარტყმებს უფრო მეტ დარტყმებს აყენებს, ვიდრე თქვა ბრძოლის საწყისში და ფეხში შევიდა, ფეხი აუღო და შეეცდება პოზიციის დაფიქსირებას, თუმცა ბელეკალიევი საერთოდ არ გამოირჩევა ჭიდაობის სურვილით. შოთამ ჩაითრია. შოთა ჩაითრევს ალბათ ბელექს პარტერში და შეეცდება უკვე იქ მოიპოვოს თავისი უპირატესობა. კარგად დაიჭირა და აქ შეიძლება არა კისერი არ გამოდის. შოთა სისხლი მოსდის, როგორც ჩანს. ხო, შუბლი აქვს გაფეთქილის თან, საკმაოდ არა სასიამოვნოა ასე დროს. ხედოლობაში შეიძლება ხელი შეეშალოს. შოთა პარტერიდან ცდილობს შეტევის განხორციელებას. ხედავთ როგორ შეკრა მან ბელეკალიევი ფეხებით და ხელებით და ფაქტიურად იმის და მიუხედავად რომ ხელის ამოღება უნდა როგორც ჩანს. იმის და მიუხედავად რომ ბელეკი ზევიდან იყოფება, მაინც არაფერს გაკეთებას ვერ ახერხებს და შოთა ნენელა ესე იგი ცდილობს ტკივნეული ილეთზე გადავიდეს, თუმცა ბელეკი მაინც ახერხებს ტკივი შუბლის არეში, სადაც მას სადაც დაზიანება მიგერებული, ცდილობს რომ ეს არასასიამოვნო წერტილი გამოიყენოს მაქსიმალურად მის სასარგებლოდ. ძალიან კარგი ჟესტი იყო. ააყენა მისცა ესე იგი საჭს და შოთას ადგომის და რეაბილიტაციის საშუალება. სავარაუდოდ ახლა ექიმი შევა. ბონუსის დენა უნდა გაჩერდეს, აუცილებელია სხვაგვარად. დავენ შეხედავენ. გაგრძელება ძართული იქნება. ჭრილობა როგორ მდგომარეობაშია და უკვე შემდეგ გადაწყვეტს და მიიღებს ექიმი გადაწყვეტილებას გაგრძელდეს თუ არა. შეიძლება თორე გაგრძელება. ძალიან არასასიამოვნოა ეს ტრავმა, რაც ახლა შოთას აქვს.
საკმაოდ დიდი რაოდენობის სისხლის დის მას. თუმცა შეიძლება შეუჩერონ, მაგრამ მე რამდენად ძნაფაც გაახსენებს კიდევ ერთხელ თავს საკმარისი ერთი შეხებაც კიდე შეიძლება საკმარისია რომ ისევ სიცოცხლის პრობლემების წინაშე აღმოჩნდეს. კი, მიცა ასე იგი ექიმმა გაგრძელების საშუალება მებრძოლებს და ნახოთ როგორ გამიმართება მოვლენები აქამდე. ესე იგი ბელეკი საკმაოდ სერიოზულ წინააღმდეგობას უწევდა შოთას, თუმცა შოთა რა თქმა უნდა თავისი გამოცდილების ხარჯზე არც იბნევა და ზუსტად იცის რას აკეთებს, ცდილობს პარტიაში ჩაიყვანოს მისი მოწინააღმდეგე და უკვე იქ განახორციელოს თავის შეტევები. უტევს ბელეკი ზევიდან, შოთა ზურგზია. თუმცა ბელეკი არ ჩქარობს შოთას გარდში აღმოჩენას, რადგან ალბათ წეგან უკვე იგრძნო რამდენად კარგად ფლობს შოთა პარტერს. ნენელა მიიწია შოთამ კლეტკისკენ და სავარაუდოდ ეხლა კლეტკის საშუალებით, კლეტკის დახმარებით შეეცდება ადგეს. ჯერჯერობით ელოდება ბელეკ ალიევიც თავის მომენტს და დამთავრდა რაუნდი. შეიძლება შოთამ ეს გადაწყვეტილება სწორი მიიღო, რო არ ადგა, რადგან ეხლა მისი დრო იქნება თან დასამუშავებლად ამ კუთხეში. მისი კუთხე რა თქმა უნდა მიხედავს მსჭრილობას და პარტერში ყოფნის დროს თქვა ჭრილობას გაუფრთხილდა. იმიტომ რომ ძალიან არასასიამოვნო ადგილას არის ერთია. ხო, და ყოველ აღნიშნე თვალებს შეჩავიდეს. ფუჩი ორჯერ ეხა არბიტრი პაუზას არ მოქცევს. ხო, კიდე ერთხელ თუ შეგახსენა თავი, მე საბოლოოდ გააჩერებ და ჩაგეკრება წაგება. ამიტომ ჯობია რომ მაქსიმალურად გაიყვანოები საკმაოდ ასაკის მიუხედავად ხა 23 წლის არის ახალგაზრდა, მაგრამ გამოუცდელი სპორტსმენის შეფასებას ნამდვილად არტოვებს. კი. საკმაოდ გადაცნობიერებული აქვს რან აბიჭებს გავს. არ არის ეს. მაგას ამბობდი ზუსტად რომ აფექტის მდგომარეობაში შესრულებული და სამოყვარლო სკოლა აქვს გავლილი SNG-ს ქვეყნებში და იმის და მიუხედავად რომ შეიძლება 1-2 ბრძოლა ქონდეს ჩატარებული პროფესიონალებში, ძალიან დიდი გამოცდილება იყოს ქონდეს მიღებული მას სამოყვარლო კარიერის განმავლობაში. საკმაოდ კარგად სუნთქავს ბელეკალიევი და კარგად სუნთქავს შოთა აკულაშვილი. ჩანს რომ ორივე მებრძოლი ფიზიკურად კარგად არიან მზად და მეორე რაუნდიც დაიწყო. შოთას უფრო მეტი გააქტიურება ჭირდება და დარტყმები რა თქმა უნდა უფრო უნდა გაზარდოს დარტყმების რაოდენობა, რაც მაგანის გააკეთა და გადავიდა შეტევაზე შოთა. ბელეკალიევი ცოტა დაიბნა, თუმცა ის კლავს საშიშია და ცდილობს უპასუხოს შოთას, მაგრამ შოთა ძლიერ დატყვებს აყენებს ხელით. აგრესიული სტარტი, რომელმაც შეიძლება გამოიღოს შედეგი. კი, აუცილებლად შედეგს გამოიღებს. თან დაცვაში ყოფნა ახლა შოთასთვის არ არის მომგებიანი, იმიტომ რომ კიდე ერთხელ მოუწევს მერე პაუზის აღებას, ის ხლენა აუცილებლად შეახსენებს მას თავს. თუ პასიურ დაცვაში გადავიდა, ამიტომ ჯობია რომ შეტევით. და აი ზუსტად დატყვება გამოიღოს შედეგი და ბელეკმა გადაწყვიტა პარტიაში გადასულიყო, თუმცა შოთას პარტიაში გადაყვანა საკმაოდ რთულია. არ გამოვიდა ისა ჩაფიქრებული ქონდა პირიქით. შოთა მოახერხა ბოლო მომენტში ფეხის დაცვა და აი პოზიციის შენარჩუნება. ეხლა შოთა ზევიდანაა და ცდილობს ხელის ფინალზე გადავიდეს და დაიჭირა კიდეც, თუმცა ბელეკალიევი ითმეს. ითმეს და დაიგო. ვეგარ გაცო. მაინც თან გამარჯობა. ბრავო აკულოს, ბრავო. თითქოს კარგად დაიწყო ხო პირველი რაუნდი ბელეკალიევმა, ფლობდა უპირატესობა, საკმაოდ მძიმე დარტყმებიც მიაყენა, მაგრამ რას ნიშნავს გამოცდილება? საჭირო დროს თან ვაბანგზე წავიდა, იმიტომ რომ მას არ შეეძლო ახლა კრუდაცვაში გაისკვა არ შეიძლება და მისი მძიმე წვლილობის გამო ამიტომ წავიდა ვაბანგზე, ბოლომდე შეტევაზე ააწყო ყველაფერი, დაიჭირა მეტოქედან უან თავისი მახჩობელათი, აიძულა დანებება. ბრავო შოთა აკულაშვილს, მართლა ძალიან დამაჯერებელი გამოსვლა იყო და როგორი რთული სიტუაციიდან შემოატრიალა ეს ორთა ბრძოლა თან. მოკლედ ქართველების სრული დომინირებით. პირველი რაუნდი საკმაოდ ამახლებელი იყო. აგვაღელა ყველა შოთამ, მაგ
მაგრამ მეორე რაუნდში მან ტაქტიკა სრულიად შეცვალა და უფრო აგრესიული გახდა და შეძლო მკინეული ილეთით გამარჯვების მოპოვება. ცოტა ემოციური საღამო გამოვიდა, მე მგონი. ძალიან დიდი პაუზა მქონდა. და მე ვფიქრობ, რომ ამ პაუზის მერე ჩემთვის სამწლიანი პაუზის მერე ეს დაბრუნება ასე თუ ისე არასაკმარისი. მე არ ყოფნის, მე ვცდილობ მეტი გავაკეთო. ჩვენი კლუბი ყველანაირად გვერდში გვიდგას, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას ვუხდი ყველა ჩვენ ლამაზურ მწვანე ოჯახს. სულ ესე გამწვანებულები ყოფილიყავით. მადლობა ყველას, ვინც აქ მოვიდა. მეულოდ ცოტა ხანგრძლივი პაუზის შემდეგ წეგანს ახსენა მას სამწლიანი პაუზის შემდეგ დაბრუნდა.